იყო ერთი გიქნის ბორცვზე იდგა ერთი ხე, ფრიად შვენიერი და სურნელოვანი. იგივით იყო საკვირველი, რომ სასიკვდილო დაჭრილი ნადირი თუ შეჭამდა ამ ხის ფოთოლს, ამ მის თესლს, აღარ კვდებოდა. როცა ეპისკოპოსს აუწყეს ამ ხის შესახებ, მან თქვა: ღმერთმა დასაბამიდანვე თავის სამსახურად გამოარჩია ეს ქვეყანა. რამედ ღვთისგან აღმოცენდა ეს ხე ამ დროისათვის, მოეფინა ღვთისმადლი ქართლს, შევქმნათ ამ ხისგან პატიოსანი ჯვარი, რომელსაც ქართველი ერის სემს თაყვანს. მეფის ძე რევი, ეპისკოპოსი და ხალხი წავიდა ხის მოსაჭრელად. იდგა ზამთარი, მაშინ როდესაც ყველა ხე იყო ხმელი და ფოთოლ გაცვენილი. ეს ხე იყო ფოთლოვანი, სურნელოვანი, სახილველად კი მშვენიერი. ხე მოკვეთეს 25 მარტს, ძველი სტილით 7 აპრილს, პარასკევს. მოკვეთილი ხე რტოებიანად წამოიღეს და დაასვენეს ტაძრის კარებთან, სამხრეთით, სვეტთან. ხეს 27 დღის განმავლობაში არც ფერი შეუცვლია მოჭრილ ხეს, არც ფოთლები დასცვენია. 1 მაისს ხისგან 3 ჯვარი გამოთალეს, რომლებიც 7-20 მაისს, ანუ ახალი და ძველი სტილი აქვს მოხსენებული, აღმართეს. ჯვრების დანახვისას მეფე მირიანს გაახსენდა და მოუთხრო სამღვდელო პირს და იქ მყოფ ხალხს, თხოთის მთაზე ნადირობისას მან როგორ იხილა დიდი ნათლით გაბწყინვებული ჯვარი. ერმა იხილა დიდი სასწაული, ღამე მზეციდან დაეშვა ვარსკვლავებით გარშემორტყმული ცეცხლოვანი ჯვარი, რომელიც სისხლის დადგომამდე სვეტიცხოვლის ტაძარს დაადგა თავზე. გარიჯრაზე მას გამოეყო 2 ვარსკვლავი, ერთი წავიდა აღმოსავლეთისკენ, ერთი დასავლეთისკენ. თავად ცეცხლოვანი ჯვარი კი ნელ-ნელა არაგვის გაღმა კლდის ბორცვზე წმიდანინოს ლოცვით აღმოცენებულ წყარო სიახლოვეს მცირე ხნით შეჩერდა. შემდეგ კლდოვანი მთის წვერზე შეჩერდა, იქიდან კი ზეცაში გაუჩინარდა. ჩვენება მრავალგზის განმეორდა. აბსასწაულით უფალმა ჯვრების აღმართვის ადგილზე მიანიშნა.